Miigeps tuara Europarlamentis Sakartvelos shesakheb morik kritikul chanatsers es randomime saatshi gaxdeba tsnobili Europarlamentis sagareo komitetis sxdomaze Sakartvelos shesakheb angarishis ganxilvas iqebs. Qvelaze didi interesi akhla im shestorebebis mimart aris romlis shetanats Europarlamentarebis natsilma moitkhova. Vrtsel dokumentshi ert-erti mnishnelovani shestoreba oligarkhiul gavlenebs ekheba. Eurodeputatta natsili Bidzina Ivanishvilis tsinaagmdeg personaluri sanktsiebis datseseba Sitxos Europarlamentarebis angarishshi Bidzina Ivanishvili zustat 12 ჯერ არის მოხსენიებული. Წინასწარი ინფორმაციით დოკუმენტში ასევე გაჩნდება ჩანაწერი მედია მენეჯერებთან დაკავშირებითაც. Საუბარია დავით კეზერაშულზე, ნიკა გვარამიასა და ავთანდილ წერეთელზე. Კერძოდ ეს ცვლილებები ეხება ნიკა გვარამიას პატიმრობას და განაჩენის გადახედვას, ასევე მედია თავისუფლების უზრუნველყოფას. Შესწორებები შეეხება მიხეილ სააკაშვილის დამძიმებულ ჯანმრთელობის მდგომარეობასაც. Ეს არის ქართული ოცნებისთვის პოლიტიკური განაჩენი, ასე აფასებენ ბრიუსელიდან გზავნილებს ოპოზიციაში ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს. Საგანგაშოდ მიაჩნიათ ის ფაქტი, რომ მმართველი ძალა რუსეთთან კავშირებშია ეჭმიტანილი. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქობა ევროპარლამენტის მიერ უკვე აღიარებულია. ოპონენტები მმართულ პარტიას დასავლეთის წინააღმდეგ წასვლას არ ურჩევენ. Saubari არის oligarhii მართლობაზე და ორგანიზაციის აუცილებლობაზე, საუბარი არის მართლმსაჯულების სისტემაში არსებულ პრობლემებზე, საუბარი არის მედიის დამოუკიდებლობასთან და პოლიტიკურ დევნასთან მიმართებაში არსებულ პრობლემებზე, ყველა იმ პრობლემებზე, რომლებზეც აქ ყოველდღურად საუბრობთ. Ანუ არაფერი ისეთი პრინციპულად ახალი არ წერია, მერა დრაფტის მაგნანახი, მონახაზი უბოთ ენა არის ბევრად უფრო კაცრი და მკვეთრი. Ჩვენთვის როგორც საქართველოს მოქალაქეებისთვის უკვე ის, რომ ამ ისტორიულ მომენტში ჩვენ ყავს ხელისუფლება და ოლიგარქი, რომელიც არის არანგარიშვალდებული ხელისუფალი რეალური, რომელიც ჩვენ ეროვნული ინტერესებისთვის ზეაქტიურად კი არ მუშაობს ვაშინგტონში და ბრიუსელში, რომ ამ ვითარებით კარგი გაგებით ესარგებლა და საქართველოს ინტერესების ლობირება მოახდინა. ამიტომ შეგასაწევრიანებლად ევროკავშირისგან სვლისთვის ეკონომიკაში უსაფრთხოებაში. Ამის საწოდ ისინი, აი ყველაზე მინიმალური სტანდარტი რომ ავიღოთ, ეჭმიტანილები არიან თავისუფალ სამყაროში, თავისუფლების მთავარი მტრის პუტინის ბანაკში ყოფნისას. Ეგ უკვე განაჩენია. Რაც მნიშვნელოვანია, აქ კიდევ ერთხელ პრორუსული ქართული რეჟიმი ოცნებისთვის, აი ამ რეჟიმ ივანიშვილის რეჟიმისთვის გარკვევით არის ჩანაწერი, რომ ერთადერთი ოლიგარქი ეს არის ივანიშვილი და დეოლიგარქიზაცია ნიშნავს ყოფილი პრემიერ-მინისტრის ივანიშვილის ჩამოშორებას და მისი გავლენების ჩამოშორებას საქართველოს ხელისუფლებიდან და პოლიტიკიდან. ოპოზიციის შეფასებით სპეკულაციებია იმაზე საუბარი, რომ ჩანაწერში გაკეთებული შესწორებების უკან ნაციონალური მოძრაობის ლობისტები დგანან. Ჩვენ ნახეთ ასევე კამპანია ქართული ოცნების ამოდიოზური ადამიანების კობახიძის ხელმძღვანელობით, რომ თითქოს ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილი კი არ არის, მათ სურთ ამ ასე თქვათ მიდგომის შემოტრიალება ისევ ოპოზიციის დევნისათვის. ხო, ამიტომ ევროპარლამენტი კიდე ერთხელ ძალიან მკაფიოდ გაუმეოროს ქართულ ოცნებას, რომ ქვეყანაში არის ოლიგარქი ივანიშვილი, მილიარდელი ივანიშვილის არაფორმალურად მართავს სახელმწიფოს. ნიკა გვარამიასთან მიმართებით ხელისუფლებამ პირდაპირ თქვათ გაიჩალიჩა უკაცრავად გამხერებული ჟარგონისთვის იმ თვალსაზრისით, რომ თვითონ გააჩინა კითხვები მთელი იმ პროცესის განხორციელებით, რომელმაც შემდეგ კითხვის ნიშნები, ან მაგალითად დროულობასთან დაკავშირებით, მაგალითად აღკვეთის ღონისძიებასთან დაკავშირებით, რომელმაც შემდგომ რეალურად გააჩინა კითხვის ნიშნები მთლიანად მართლმსაჯულების პროცესთან მიმართებით. რეზოლუციის პირველადი ტექსტი მისაღებია ქართული ოცნებისთვის, თუმცა მმართველი გუნდის შეფასებით კონკრეტული ოდიოზური ევროპარლამენტარები ცდილობენ აბსოლუტურად არარელევანტური და სიმართლეს აცდენილი ცვლილებების შეტანას. Არიან ერთად იგივე ოდიოზური ევროპარლამენტარები, რომლებიც ცდილობენ აბსოლუტურად არარელევანტური და სიმართლეს ასდენილი ცვლილებები შეიტანონ იგივე ამ რეზოლუციაშიც. ამ ადამიანებს აქვთ პირდაპირი კავშირი იმ საერთო კოორდინაციასთან, რომლის მიზანია საქართველოში მეორე ფრონტის გაჩაღება და ეს მცდელობებიც, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს უკავშირდება. ერთ-ერთი შესწორება, მაგალითად, რომელიც არის ინიცირებული ამ ოდიოზური ევროპარლამენტარების მიერ, უკავშირდება იმას, რომ საქართველომ არ დაუწესა რუსეთს სანქციები. ჩვენ კარგად გვესმის, რომ ესეც არის მორიგი ნაბიჯი, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს რამინერად ჩათრევას იმ მომში, რომელიც რეგიონში მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ჩვენი პრიორიტეტები, ჩვენ საზოგადოებას აქვს საკუთარი პრიორიტეტები. საქართველოში დესტაბილიზაცია არის მთავარი ამოცანა, რასაც შეიძლება თავისუფლად უწოდოთ შეთქმულება საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ. როცა 12 რეკომენდაციასთან ასეთ აბსურდს
დააკავშირე, ეს იმას ნიშნავს, რომ იქნება სრული მობილიზაცია კობილიუსების ნაცმოძრაობის, რომ როგორმე ევროსტრუქტურებში არ იქნეს შეფასებული პოზიტიურად და ობიექტურად ის, რასაც საქართველოს ხელისუფლება, პარლამენტი, უმრავლესობა და უმცირესობის გარკვეული ნაწილი აკეთებს. ევროპარლამენტის საგარეო კომიტეტი დღეს საქართველოს მიერ ევროკავშირის ასოცირების შეთანხმების შესრულებასთან დაკავშირებულ ანგარიშს განიხილავს. Რამდენიმე კვირაში კი ანგარიშს კენჭს პლენარულ სხდომაზე უყრიან.